მოგესალმებით. დღეს გადავიღებთ AFC-ს ისევ, მაგრამ დღეს Ultimate Team-ს არ ვითამაშებთ, დღეს ვითამაშებთ ნაკრებებით მექსიკა სამხრეთ აფრიკის წინააღმდეგ. რადგან დღეს არის მსოფლიო ჩემპიონატის თამაში, პირველი თამაში გახსნითი. გადავწყვიტე გადამეღო prediction-ის თამაში. და შეიძლება რეალური ანგარიში რაც დაждდება, ჩვენც წინასწარ დავსვათ რა. სეტინგებში შეგახედებთ, მოკლედ თითო ტაიმი იქნება 4 წუთიანი, დონე იყოს world class-ი და ამინდი მოდი ზაფხული დავაყენოთ, რადგან ამერიკაშია და თან ახლა ზაფხულია და იყოს დღე. როგორც დიდი მნიშვნელობა არ აქვს და წავედით. ხო, competitive-ზე ვითამაშებთ. Authentic-ი არ მინდა, ძალიან ნელი დამოსაწყენია და წავედით აბა. შემადგენლობა აქედან ხიმენესის გარდა და მეკარის გარდა, ოჩოას გარდა არავინ არ ვიცი ვინ არის. და რა თქმა უნდა არც სამხრეთ აფრიკის ნაკრებიდან არ ვიცი არავინ. წავედით აბა და დავიწყეთ აბა. ნახოთ რა მოხდება. ზვანე ზიდანი ბურთით მოკენა. აზრზე არ ვარ ვინ არიან ესენ. დავბრუნდით. ხმას ჩავუწიეთ ცოტა და იმედია ნორმალურად ისმის და ძალიან ხმა მაღლა არ იქნება. წავედით ბურთით ვართ ჩვენ, მაგრამ დავკარგეთ ნაპოლისი, ზვანე თუ ზიდანი, არ ვიცი, ზიდანს დავუძახებ. მოკოენა ბურთით. ვახ. პირველი დარტყმა. და დარტყმა კარიდან. ხვალ დაიდება ვიდეო, ან შეიძლება დღეს დავდო მეორე ვიდეოც pack opening-ის მესამე დივიზიონის. Pack opening-ი რა, თოქენებს ავიღებთ და მაგ თოქენებს გადავცვლი პაკებში და გავხსნით. საკმაოდ კარგი პაკები იქნება წესით. და იმედია რამეს დავაგდებთ. თან გუნდში მესი მოვიყვანე, უბრალო გოლდი და ევო გავუკეთე და ძალიან მოიხოდა. წინ ვეყოლება შეტევაში კვარა, აზარი და აქეთ ფლანგზე მესი. კაკა გავყიდით. ხო, ნუ მოკლედ მაგას მაგ ვიდეოში ნახავთ. გუტიერეზი ბურთით, არ ვიცი ვინ არის. კაი შეტევა მარცხენა ფლანგიდან. კალარადო ბურთით. ეს არტურო ვიდალს გავს. თმის ვარცხნილობით. ლირარ ხიმენესი. რამ ხელა ეს. არა ვერ დავარტყით. მე-20 წუთი და კარში დარტყმა არ გვაქვს. მაგრამ არა უშავს, იმედია გავიტანთ. მექსიკის მოგება მინდა მეკარის გამო, ოჩოას გამო, ლეგენდარული მეკარე. მორემი ბურთით. აი ახლა კაი შეტევა უნდა გამოვიდეს წესით. ხიმენესი არტურო ვიდალზე პასი. დარტყმა და ძალიან ცუდად დაარტყა. არა უშავს. კარგი შანსი შევქმნით. შევცდი. ფოსტერი არ გაგვექცეს, კაია. მგონი დონე უნდა ამეწია world class-ის ნაცვლად კიდევ ერთით წინ რა. რთული არ ჩანს. ვერ მიტევს. შეიძლება ცუდი ნაკრები, რადგან არის მაგიტომაც. არ ვიცი ნახოთ. ყველა თამაშს არ გადავიღებ, რა თქმა უნდა, ეს პირველი თამაში რადგან არის მსოფლიო ჩემპიონატის გამხსნელი, მაგის გამო გადავწყვიტე რა. და სხვა თამაშებს გადავიღებ ცოტა უფრო მნიშვნელოვანი რაც იქნება რა. კაი საყურებელი თამაში რაც იქნება. უწუპუწუ თამაშები არ გვინდა. ზიდანი ბურთით. შავი ზიდანი არ დაარტყას და კარგი შეტევა კი ქონდათ, მაგრამ კარში ვერ დაარტყეს. ბურთი ჩვენია, შევცდი, იაია ტურე ბურთით, აპოლისი აქეთ. ისევ ზიდანი, სიბისი, მუდაუს პასი. ვა, კარგად გვიტევენ. მუდაუ ბურთით. ალბათ შეაგდო კი. და წავედით აბა შეტევაში. წინ გავუშვათ. არტურო ვიდალი, მაგრამ ისევ დავკარგეთ. დავიბრუნეთ. რეიესი ბურთით. ალვარადო. ალვარადო სწრაფია. გამოვიყენოთ. მოდი ამ ფლანგიდაც შევუტევ ახლა. ხიმენესი კაი პასი. ისევ რაულ ხიმენესი. აუ, თურმე ბოლო წუთები ყოფილა. არა უშავს. 2-2-ზე დარტყმა, ბურთის ფლობაში გვიჯობნიან. ეგ არაფერი. წყობა და შემადგენლობა არაფერი არ შემიცვლია საერთოდ ნეკარის გარდა. და დავიწყეთ მეორე ტაიმი. შეიძლება მართლა ესეთი თამაში წავიდეს და გოლი არ გავიდეს პირველ ტაიმში. ვინიცის CBC ბურთით მოკუინა. ლამაზი გვარები აქვთ აი. მუკოკო, მადუიკე, იაია ტურე. აპოლისი არა უშავს. სახელი რა გვარები. ბურთი ვერ ამოვიტანეთ მაღლა. მოდი ახლა ნელა შევუტევ, ბურთს რო დავიბრუნე. იმედია დავიბრუნე. მაგრამ ძალიან კარგად მიტევენ ახლა. ეგ არის. ბურთი ჩვენია. და წავედით ნელ-ნელა შეტევაში. ემენესი ლირა. მისევ ლირა. კაი შეტევა. და ვახ. კაი შეტევა იყო მეორე ტაიმის დასაწყისში. რაღა დასაწყისი, მაგრამ მაინც კაი იყო. ალვარადო ბურთით. ხიმენესია პასი საჭირო და შევუყოლოთ. არა, ვერ გააკეთა. არა უშავს. კარგად უტევთ მაინც. და სადღაც მაინც გაძვრება გოლი, იმედი მაქვს. თავარი აქეთ არ გაგვიტანონ. ფოსტერის დარტყმა, ვახ. გადავრჩით მაგრად. ახლა ამ დარტყმას ვანანებინებ. არტურო ვიდალის პასი ფიდალგოზე. ისევ არტურო ვიდალი, არა. ლირა ბურთით. ლირა ისევ. ლირათი ძალიან კაი სამართავია ბურთი. ბურთი რა, თვითონ ლირა და კაი სამართავია. კაი დრიბლინგი აქვს, ალბათ. კაი ბურთი მოვიპოვეთ. არტურო ვიდალი, თუ ვინცა ქუინოეიც, არ ვიცი. არტურო ვიდალს დაუძახებ რა. ფიდალგო, დავკარგეთ აქ. არა უშავს. ფოსტერი. გაგვექცა აქ წინ, მაგრამ თამაშგარეშია. ვახ. კაია, ვასკესი, გალარადო, ფიდალგო ბურთით. არტურო ვიდალი. არა, აქ არ მინდოდა პასი ხიმენესზე ვაკეთებ. ისევ გვიტევენ აფრიკელები, სამხრეთ აფრიკელები. ზიდანი, მაკუენა და ოჩოა. აი რატომ არის ლეგენდარული მეკარე. არტურო ვიდალი მიასწრებს? რატო დაელოდა ბურთს? ბურთი მაინც ჩვენი. არა. მე-80 წუთი, ცოტაც. აუ ეს ისევ ოჩოა. ძალიან ხოძეა. აპოლისი იქვე გაითამაშა ამრაბატთან, ეგ ფეხბურთელი გავს ამრაბატს. თმის ვარცხნილობით, თმა არა აქვს, მაგრამ მოხდებით. მაღალი პასი გავჭიმოთ, აბა. იქნებ გაგვიმართოს, არა. ალვარადო ვერ მიიღო ბურთი, ალვარადო. ამრაბატი, გრძელი პასი. ფოსტერზე გაგვიქცა საფათო შეტევა. და რა თქმა უნდა ეს ჩვენია. 86 წუთი და ისევ 0-0. სვარკა თამაში წავიდა. არა, კაი თამაშია, მაგრამ გოლი არ გასულა. არა. ენა მიყივლა. 1-0. დონეს აღარ შევცვლი, იყოს world class. შემდეგ თამაშებშიც ამ დონით ვითამაშებ. და წავაგეთ სამწუხაროდ მექსიკით. არა უშავს. მოკლედ 1-0 დასრულდა. ვიცი, ნახოთ გამოგვივა თუ არა წინასწარმეტყველება. სტატისტიკა, ხო, 7-3-ზე დარტყმა. ყველაფერში გვაჯობეს. არა უშავს. მოკლედ, ხვალ დაიდება pack opening-ის ვიდეო და ვითამაშებთ Division Rivals სამ თამაშს და გუნდსაც შეგახედებთ. ახლა კი ვნახოთ რა, დღეს რა მოხდება 11 საათზე დაიწყება ეს თამაში, მექსიკა სამხრეთ აფრიკა. აბა ჰეთ, კარგი.